President Bankart Julius Nebisina am de gahali politicuri ce s-a schligat s-a morigit scandalii am geradat diplomate bizdanișuna seheba. Zurabișul izganț a debit în tarobam șidi el cist ard gineba. Isega uguza un ahel mosat eratrom mastan consultație bi arga umartaus. Zurabișul izganț kmites mașem de gmohtarat daet ahmaga eroși sa cartos armat genla David Bakrat zizdanișuna. Imismiu hedavat romes candidatura mizan șeut on lad armia ci da. Mizan șeut on lad armia ci da. President Dimitrișnev strom dro aritmes darom sa constituțion sa samartom droulat unda miigos cartul este mi sarcea să gădeți hotele baromeliți competențe bișe săb dava suca și deba. Președinte Ishelmut era veric nebam holot pac simile. Am da dar și mitumete să amitom sa constituțion tavisit coați da me amas velo debi mout melat cu asalu mezura bișuma mi martuș dros. Marta curas bedian ma muismina președinte am ganscha de baze și pasă bebi marta eterșihar. David Scott, mmartveli partiit, ჯერ კიდევ გუშინ, როდესაც ირაკლი კობახიძეს მმართველი პარტიის თავმჯდომარეს ჰქონდა ბრიფინგი, ჩვენს მიერ დასმულ კითხვაზე მან თქვა, რომ შესაძლოა, რადგან დავის საგანი, ანუ დავით ბაქრაძე არის დანიშნული და შესაბამისად დავის საგანი აღარ არსებობს, შესაძლოა მმართველმა პარტიამ გამოიხმოს სარჩელი და ამით ერთგვარად დაბალანსებულიყო სიტუაცია, თუმცა მას შემდეგ, რაც მოვისმინეთ საქართველოს პრეზიდენტის განცხადება, რომ შვიდ ახალ ელჩთან დაკავშირებით ახალი განცხადება არის შესული ისე რომ წინასწარი კონსულტაციები მასთან არ გამართულა ანუ მმართველი პარტია მის ინსტიტუტს როგორც ფაქსიმილია ასე აღნიშნავს უბრალოდ ასე ფიქრობს რომ არის მხოლოდ ფაქსიმილია ასეთ შემთხვევაში ფაქტია ის რომ სამართლომ უნდა იმსჯელოს იმასთან დაკავშირებით რა არის პრეზიდენტის ფუნქცია როგორ არის ეს გამიჯნული საქართველოს კონსტიტუციაში და რა არის ასევე საქართველოს მთავრობის კომპეტენცია და სად მთავრდება ერთის კომპეტენცია და სად იწყება მეორე სიმ დღეს მმართველი პარტიის წარმომადგენლებს ვისაც ჩვენ ვესაუბრეთ ისინი ამბობენ რომ ეს საკითხი ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადაწყდეს გადაწყდეს საკონსტიტუციო სასამართლოთი რომ გამიჯნოს ერთმანეთის უფლება მოვალეობები გამომდინარე იქიდან რომ ფაქტია ყველა ასეთი მორიგი დანიშნვის დროს პროცესს შევყავართ ჩიხში მოვისმინოთ რას ამბობს მიხეილ სარჯოლაძე თვითონ მასაც აქვს სურვილი, რომ რეალურად საკონსტიტუციო სასამართლომ განმარტოს, რეალურად ვისა ფუნქცია აქვს და ვის რა როლი აქვს ამ შემთხვევაში კონსტიტუციით განსაზღვრული უფლებამოსილებების განხორციელებისას. ეს არის ერთადერთი ნორმალური და ცივილიზებული გზა საკითხების გადაწყვეტისა, რომელთან დაკავშირებითაც შეიძლება არ წარმოდგეს განსხვავებული შეხედულებები. ამიტომ ეს ერთი მნიშვნელოვანი დასკვნა, რომელიც გამომდინარეობს ამ შემთხვევაში პრეზიდენტის განცხადებიდან. ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით, დიახ, რა თქმა უნდა, შეიძლება ცალკეულ თანამდებობის პირებს ჰქონდეთ სიმბოლური კომპეტენციები და ესეც აბსოლუტურად ნორმალურია. Ის რომ სარჩელი შესაძლოა მმართველ გუნდს მთავრობას გამოეხმოს საკონსტიტუციო სასამართლოდან, ამას ადასტურებს ლევან იოსელიანის კომენტარიც. ლევან იოსელიანი არის პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე და დღეს ის მედიასთან ამბობს, რომ მანაც იცოდა, რომ მთავრობა ამ ინციდენტის აღმოფხვის შემდეგ აპირებდა სარჩელის გამოტანას, თუმცა როგორც ჩანს, კრიზისი და დაპირისპირება არის უფრო ღრმა, ვიდრე ეს მხოლოდ დავით ბაქრაძის დანიშნა იყო და სალომე ზურაბიშვილი შული არის შეურაცხყოფილი გამომდინარე იქიდან რომ ქართული ოცნება მის ინსტიტუტს და პირადად მას არცემს პატივს და როგორც თქვით მას წარმოადგენს და წარმოაჩენს როგორც მხოლოდ ხელმომწერ პიროვნებას და პრეზიდენტის ინსტიტუტს მხოლოდ ფორმალურად ასე ვთქვათ მის ინსტიტუტს ფორმალურ მნიშვნელობას ანიჭებს ეს პრაქტიკულად გუშინ დაადასტურა ირაკლი კობახიძემაც სადაც თქვა რომ კარგია რომ საქართველოს პრეზიდენტი კონსტიტუციურ ჩარჩოს დაუბრუნდა ოპოზიციაში ფიქრობენ რომ არ უნდა ჰქონოდა ამის განცდა და მოლოდინი საქართველოს პრეზიდენტს რომ მისი ერთი ხელმოწერით განწყობა მასა და მმართველ პარტიას შეიცვლებოდა და ის რომ მთავრობის მეთაური არის უფრო მაღლა მისი აზრით ანუ ღარიბაშვილის აზრით ვიდრე ეს არის პრეზიდენტის ინსტიტუტი და ამას ადასტურებს ისიც რომ სხვადასხვა საერთაშორისო ღონისძიებებში სწორედ პრემიერი იღებს მონაწილეობას ცრუ მოლოდინები და ცრუ განცდები საქართველოს პრეზიდენტს არ უნდა ჰქონდეს მე არ ვიცი რატო გაუკურდა საქართველოს პრეზიდენტს რომ სხვა ელჩების კანდიდატურები კონსულტაციის და წინასწარი კონსულტაციის გარეშე გადაუგზავნეს, იმიტომ რომ ქართული ოცნების ხედვა ესეთია და მათ კონსტიტუციური შევიწროვების პროცესიც დაიწყეს შესაბამისი სარჩელის პრეზიდენტის წინააღმდეგ ამის დასამტკიცებლად. მე არ გამოვრიცხავ რომ ქართულმა ოცნებამ გააგრძელო საკონსტიტუციო დავა, იმიტომ რომ მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს სრულად აკონტროლებს ქართული ოცნება, ეს სასამართლო იმ გადაწყვეტილებას მიიღებს, რასაც პოლიტიკურად დაავალებს მას
ჩართული ოცნება. Prezidenti ar არის ფაქსიმილის აპარატი, ბიოლოგიური ფაქსიმილი, როგორც უნდა ისე დაარტყას ხობახიძემ, ან პრემიერ-მინისტრმა. Am camuitenos, amitom, este a bătălui a mișorului a nicneba, mi ar arătat un nebulirom. S-a construit să seama tot borom de tabi sub al nicneba politicul gavlene, că n-am risc pe de-o folot, dar în ce ne-am misa, mi-a dat un nebulirom. Prezidenți, holot, formaluri, funcție pe arabs, ce vi stai nișo să nu știu. E fel de samut, am avut pentru că from unda gai cu es, is discreție, is națiili, la discreție, tot prezidentii mă cumedeps, ce vi stai nișo mișorul. Am avut ce de vă s-a construit ca și vă. Vătălău, ca ne fiu să facem să se amătă, mi-am mărat, mi-am gândit rom, am izgare și ce s-a zile beliară, am o ștoșoris, urtine tu, băi, costa regulire, băi, se dmeti să se amătă, ca ne fiu izgare și. Politicului da pe dispire, bisgardeți armoișua, samartele brivic, azusit magalitate, tu mașin, ține gerze, sacartolos, în tavruba, David Bakradzis, ardaniș, nizgamo, ucivla, sacartolos, prezident, sa constituție, sa samartlo și amișem de David Saganian, David Bakradzis, sacit că agarar se bob, se isrom, sacartolos, prezident, ia armua țersan, ce s-a zlu armua țeros, șvid ahal, elc, helies, ce s-a zlu ahali Davis Sagani, gahtes, asehsnian, am sacit, sam pa. Juristebi, și se va mi se da clasa interesua, es ahali, șvidia ahali, elcis, ardanișna, șesadul ardanișna, uprostori formulireba, gamoicostuara, ahal davas, prezidența da, am tavrobas, șorista, iknebatuara, est salke, sarceli, moclet, cuen, vesa ubret, musamartleps, sa constituție, sa samartos, uprostorat, condam steloba, miraptura, ostan, gasa ubrebis, tunca manciuen, sa teleponozare, psa arupa suha, vesa ubret, eva gocirides, romel mascuarom, am ganska de bis, șemde, ganska. Prezidentis განცხადების შემდეგ უნდა ჩაინიშნოს პროცესი და კოლეგიამ ამ საკითხზე აუცილებლად უნდა იმსჯელოს. Ჩვენ არაფერი არ გაგვიჭიანურებია და მოვლენის თავისი განვითარება. დასაშვებობაზე მსჯელობს კოლეგია სარჩელის თუ აი რა არა პროცესი მიმდინარეობს ახლა. Prezident, ma tavat cuen mogit odat, rom cuen zgadet scotileba sul mout kmela daelo deba da droși rom gait ela es procesi, am tom gaci da kit hoada, am tom da gita ușitit. Bunăbrevi, am განვითარებულ პროცესების პარალელურად საინტერესოა რა იქნება მთავრობის პასუხი გუშინ ირაკლი ყობახი ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებიდან კონკრეტიკა ვერ მოვისმინეთ მან თქვა რომ არ ჰქონდა მოსმენილი სალომე ზურაბიშვილის ეს ბრიფინგი 20 წუთიანი განცხადება შესაბამისად მე დეტალზე ვერ ისაუბრებდა ჩვენ ასევე ვეკონტაქტეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს მოვითხოვეთ იმ ქვეყნებისა და ელჩების სია სადაც აპირებს რომელთაც მიმართა უпроსტორად საქართველოს რომელთა დანიშნვაზეც მიმართა საქართველოს პრეზიდენტს იმედია დღის ბოლომდე უწყებები გასცემენ ყველა კითხვას პასუხს მანამდე კი საკანონმდებლო ორგანოში ვეცდებით მმართველი პარტიის წარმომადგენლებისგან მეტ კონკრეტიკას რას აპირებს მმართველი პარტია და ხელისუფლება უკვე ღია ომში სალომე ზურაბიშვილთან